ზოგჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. გაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. Argumentebi, Tia Sicinaosta, Hovul Sahamos, Maestruze. Salam și dobisa! Cerchidă ertit viscin, sunt hătis sa parlamento umbravli sobis deputati Karen Avagiani, pan armenia net tan saubris droz dit imed gamut kwamda, rum sakartolos martmat debeli eclesis mier, sakartoloși arsebuli somhuri eclesiebis mitacebis, da sakartoloși arsebuli somhuri samuciculo eclesiis uplebebis darvovi sakritri, care gim meore sakartoloși vizitis droz somhatis twist sa sarge blod gadat deboda. Trasirkuavarom somhi deputates molodine bigamartta. Cerchidă gușin meupe zenon ma argumente și sa telefonă chartvis dros ghiet ganat schadarom. Migebuli gadat scotilebit religiuri organizații abistis sajaro samartles iuridiuli peri statusis minicebit sa cartolos heli suplebam somhura eclesias mizans miahcevina. Ertert mizans sored es sakitrina am sakitres mirabishem trevași exi eclesis somhurim haristus gadat se mazarbo adgenda. Mogianebit meu pe zenon isam gan schadebas canu proiectis ertertma inițiatorma nugzarci claurma gaut fitsno bierebeli adamenis upasuhism geblu nabiji uzoda. Magram dres echmiadinis presim dimnis mirgav celebum magan schadebas. Am შეიძლება ითქვას პრაქტიკულად მეუფე ზენონის ვერსია გაამყარა. ციტადა განცხადებიდან. Ეს პროცესი გარეგინ მეორე საქართველოსი ვიზიტის დროს მიღწეული შეთანხმების შედეგად განხორციელდა და რომ შეთანხმებას გარეგინ მეორემ და საქართველოს პრეზიდენტმა მიაღწიეს. კანონპროექტის ირგვლივ ატეხილივ ნებათაღელვა მხოლოდ ამით არ იფარგლება. Საინტერესოა ისიც რომ სკანდალურ ცვლილებებს მხარი ოპოზიციამ სრულად უმრავლესობიდან კი 13-მა დეპუტატმა არ დაუჭირა. ხელისუფლების მიერ ისტორიულ გადაწყვეტილებად მოხსენიებულ კანონპროექტში სხვა საფრთხეებს ქრისტიანდემოკრატები ხედავენ. Picroben rom esa kitchi concordat is gadahet was gamboitos amtomats Christian Democratevi martmadi deblobistvis oficialuri religii statusis minicebis helmut zarebi shogrobasit skaben. Ukve ori dghia sazogadoeba sa intereseps kitvaze pasukhi konkretulad ras sapkhteb sheitsavs kanoni romelzedat sa patriarkom pasukhis mgeobloba mtlianat khelisuflebas daakisra. Rato mohta proektis dachkarebuli tsesit migheba da rogorc akhalgazrda yuristebi urtsbunebian reglamentis darghovitats ki da ra rols tamashobs am sakitkhshi garegin meoris viziti. Kanon proektis ert-erti avtori nugzar Articolul de Helmut Zarebis inițiatorul Levan Web Hadze Etmanitis Pirispir. Ne vor tăia sici ne-au dat cu un corect argumente pe sadat scansul abuliazin scone de mianebi, sa putar argumente pe sadat. Așa așa, cu anul curept argumente pentru ce nu studiez tu umbrăbi aria, să cartoz parlamentis ceurit, că vandel ce nu temis canon proiectis RTT inițiatori în lucru zărți clauri, dar să cartoz parlamentis ceuri, Cristian Democrati Levan Webhadze, romelit camodis inițiativi trum, și creu des Helmut Zarebi, și mod comaze, martma de deblobis tuis oficialul religii statusis minicebi și sara. Didi Madul Babato nebu, imi știu, sunt bobrizant de aici, că ce se mai și munații leobas, albat Ყველანი ვაკურდებით რომ ორი დღის განმავლობაში საკმაოდ სკანდალურად ვითარდება მოვლენები, გუშინ მეორე განცხადება უკვე საპატრიარქოს მიერ გაკეთებული განცხადებით, საკმაოდ მწვავე განცხადება გაკეთა, სადაც საპატრიარქომ პირდაპირ პასუხისგებლობა ხელისუფლებას დააკისრა ამ აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით. Უბრალოდ მე დავიწყებ საუბარს ბატონ ნუგზართან, იქიდან გამომდინარე რომ მან უპასუხისგებლო უწოდა განცხადებას, რომელიც გუშინ ამ ეთერში გაკეთდა მეუფე ზონანის მხრიდან. თქვენ საქმის კურსში ხართ რა განცხადებაც გააკეთა მეუფემ გუშინ? Diah, iki ne gamam dinare, somhur elemente iqo ak saubari, akcenti ketteboda. Rom am gadatsqvetilebit sakartvelos khelisuflebam gaamarjvebina somhur eklesias, ar vitsi ra michnet am ganzkhadebashi. Zogadat ksenofobia da am shemtkhovashi armenofobia aris zalyan mishnelovani. Ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ საქართველომ მიიღო ძალიან ცივილური კანონი, საქართველომ მიიღო გაწონასწორებული კანონი, საქართველომ მიიღო ის კანონი, რომელიც ყველა რელიგიური კონფესიის წარმომადგენლებისათვის განსაზღვრავს რეგისტრაციის წესს. Am să cităm dacă au șirebi, didi hnis garmelo, bași mi din areu, gelba, practicul a tauspali sakartolos, cam uți hade bis dridan, otrum de tertmeț lider, mudmivat, schada scu compesii, starul madgenle, politicul lider, bis hobi de schobi, gelba, nimaze, turogorunda, ihos, gansa zguli, schada scu religiuri,
ჯგუფების სამართლებრივი ფორმა, ამიტომ მე ვფიქრობ, არაფერი ახლა აქ მიუღებელი არ არის, განესაზღვრა საჯარო სამართლის იურიდიული პირის სტატუსი, თვით ისინი ითხოვდნენ რელიგიურ ორგანიზაციებად დარეგისტრირებას და ეს იყო მათი უფლება. Მე პირდაპირ გეტყოდით, რომ არავითარი სერიოზული ცვლილება და არც არასერიოზული ცვლილება ამ საკითხის მიღების შემდეგ არ არის, თუმცა ეს იყო ამ ადამიანების თხოვნა, რომ დარეგისტრირებულიყო რელიგიურ ორგანიზაციებად და ისინი დარეგისტრირდნენ. არავითარი პრივილეგია. თუმცა მეუფე ზენონებში განაცხადა, რომ ეს არ იყო მაგალითად იგივე კათოლიკური ეკლესიის მოთხოვნა, რომ ასეთი სტატუსი მიეღოთ, მათ სხვა სტატუსზე ჰქონდათ საუბარი. ეტყობა ეგეც არ იცის პატივცემულა მეუფე ზენონმა, რა თქმა უნდა, წერილისგან ასე ვთქვა, ბატონო გუზარ, ანუ აქედან გამომდინარე. განსამწუხაროდ თქვენ ასე განაზოგადებთ ასეთი დაბალი აზრები საპატრიარქოზე, შევლაპარაკოთ ერთ კონკრეტულ ადამიანზე, მის მიერ გაკეთებულ განცხადებებზე, ხოლო სრულიად უადგილო არის თქვენი განცხადება, რომ სადღაც რაღაცა არაფერი საერთოდ არ იციან, რაც თქვენს მეკერძოებულებაზე სამწუხაროდ მიუთითებს. მიმაჩნია, რომ განაცხადეთ, რომ მეუფე ზენონმა არ იცის ამის შესახებ, მეუფე ზენონი ამ შემთხვევაში წარმოადგენს საპატრიარქოზის საქმის კურსის მრავალგზის მრავალგზის კათოლიკური ეკლესიის მრევლი, როგორც აქაური კათოლიკური ეკლესია გამოთქვამდა თავის მოსაზრებას მთელი ამ წლების განმავლობაში, რომ ის დარეგისტრირებულიყო როგორც რელიგიური ორგანიზაცია. როცა ადამიანი ამბობს, რომ ეს ასე არ არის, ესე იგი მან არ იცის ამ საკითხის არსი. ეს გითხარი და ეს და განზოგადებისათვის ნამდვილად არ დაგიტოვეთ ადგილი და ახლა თქვენ განაზოგადეთ ძალიან არასწორად ჩემი აზრით. მიღებული არის კანონი, ეს არის თანამედროვე ცივილიზებული კანონი. მიმაჩნია, რომ ჩვენს ქვეყანაში მცხოვრებ სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენლებს, სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლებს უნდა ქონდეთ განცდა, რომ ისინი არიან ერთიანი საქართველოს ნაწილი. საქართველოს მოქალაქეები, უკაცრავად გითხარით, რომ მრავალი წელია უკვე ეს განიხილება და საქართველოს მოქალაქეები განურჩევლად იმისა, რომელ ეთნიკურ ჯგუფს წარმოადგენენ, განურჩევლად იმისა, რომელ აღმსარებლობის მიმდევრები არიან, მათ აქვს წმენის თავისუფლების უფლება და საქართველოს სახელმწიფო უზრუნველყოფს ამას. ჩვენი ამოცანა ის კი არ არის, რომ ხელოვნურად დავყოთ საქართველოს მოქალაქეები სხვადასხვა ნიშნით, ეთნიკური თუ რასობრივი თუ კონფესიური თუ აჩვენოს. ჩვენი ამოცანა არის, რომ ქართული სახელმწიფოს და ქართული პატრიოტული პატრიოტიზმის სამსახურში ჩადგეს უკლებული საქართველოს ყველა მოქალაქე. გუშინ მეუფეს მიერ გაკეთებული განცხადება არ იმეორებს იმ განცხადებას, რომელზედაც დღეს ჰქონდა საუბარი ეჩმიაძინის პრესის სამსახურის წარმომადგენელს. თქვენ უპასუხისგებლო უწოდეთ ამ განცხადებას. ჩვენ ვილაპარაკოთ კანონზე, რა შეიძლება, ახლა იყო რამდენიმე განცხადება, რომ კანონმა შეიძლება რაღაც უარყოფითი შედეგები გამოიღო ამ შემდეგ. არაფერი არ შეიძლება იყოს ისეთი და ვერავინ ვერ გამოთქვა სხვათა შორის კონკრეტულად, აი რა უარყოფითი შედეგები შეიძლება მოყოს მაინტერესებს პირადად რა უყოფითი თვისებები აქვს ნიშნები. საჯარო სამართლის იურიდიული პირის სტატუსი არ არის პრივილეგია, თქო წეგანაც გითხარი და მას ფლობს უამრავი ორგანიზაცია, მაგალითად პოლიტიკური პარტიები, რომელსაც ბატონ ლეონი წარმოადგენს, მაგალითად ბაგაბაღები, სკოლები, თეატრები. ჩვენ ახლა თუ ვიტყვით იმას, რომ ვინმე ამით გაუთანაბრა ბაგაბაღი საპატრიარქოს და ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას, რა თქმა უნდა მართლები არ ვიქნებ და რომელიმე პოლიტიკური პარტია, მაგალითად ძალიან უპასუხისგებლო პოლიტიკა. არა, როგორ არა, ზუსტად ასე იყო ლაპარაკი, რომ ამით უთანაბრდებიან სხვა რელიგიური ჯგუფების წარმომადგენლები, სხვა ეკლესიები, ან კიდე თქვათ მუსულმანური ორგანიზაციები უთანაბრდებიან საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას. ეს ასე არ არის, ეს ცალსახად უნდა ვთქვათ. საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიასა და ქართულ სახელმწიფოს შორის კავშირი არის ასახული როგორც კონსტიტუციაში, ასევე კონკორდატის საგანგებო შეთანხმებით და ეს გულისხმობს გადასახადებისგან განთავისუფლება სახელმწიფოთა ხარდაჭერა თერიგ პროექტებში საპატრიარქოსთვის ძალიან ბევრ რამეს და არავითარ ვალდებულებას იმით, რომ საჯარო სამართლის იურიდიული პირის სტატუსი მიენიჭება ვთქვათ რომელიმე კათოლიკურ ჯგუფს, ხომ ამათ არავითარ ვალდებულებას სახელმწიფო არ იღებს. გასაგებია, ბატონო, მე უბრალოდ საუბრობ ეჩმიაძინის პრესის პირის განცხადებაზე, რომ ეს იყო გარეგინ მეორისა და მიხეილ სააკაშვილის შეთანხმება. დამიტოვეთ უფლება, რომ ვისაუბრო კანონზე, რომ თავარი არსია და ეჩმიაძინის პრესდივნის განცხადებების სიმართლე გითხრათ, არ არის მნიშვნელოვანი ჩემთვის. მე მოგახსენებთ იმას, როდესაც ლაპარაკი არის იმ როდესაც ლაპარაკი არის იმაზე, რომ აი ეს რამე განსაკუთრებულ ვალდებულებებს შეძენს ქართულ სახელმწიფოს, აი ეს ვალდებულებები არ არსებობს უბრალოდ. პრივილეგია ეს არ არის, ეს სტატუსი არავის არ ანიჭებს არანაირ პრივილეგიას. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც ევროპული ღირებულებებით ვითარდება, სხვა შორის დღეს ევროკავშირის წარმომადგენელმა ბატონმა დიმიტროვმა გააკეთა განცხადება ამ კანონთან დაკავშირებით და თქვა, რომ ეს არის ევროპულ ფასეულობებზე, ევროპულ ღირებულებებზე დაფუძნებული კანონი. ამიტომ მთელი ეს მითქმა-მოთქმა, დიდ ბოდიშს გიხდით, მთელი ეს მითქმა-მოთქმა, აი ეს რაღაც არმონოფობიური გამოხტომები, ეს ქსენოფობიური
ragața mister a pus zogirti adam izda. Rad gansa cu trebuie să am tu xarul cu zogirti. Partii survilirom. Echla aiam talian. Nișnulovam gznobiare să kitxe rad ce rad ce echba cartul lisa zugadu izda. Eclesi survirte vod. Moet poxeli. Mie mi-a cinel. Esar speculatie. Speculatie. Ovo tu sar talian. Didi sum dabloba. Speculatie ar talian. Didi sum dabloba. Gansa cu trebuie religiuri teme. Speculatie. Mie mă uitodă coelas. Coela politicor partias. Ce am ocali bie. Sfatul nu e poate tauzis. Mie mă uitodă coela politicor partias. Ro am tenis speculatie. Sacartuelos interesi aris ertianoba, machori somhebi romlebits khorve, mits qopila samtskhe javakhetchi, vtkva 15 tslisi. Imas etsodineba ravitareba iqo ik da ravitareba ari dges, rotsa dghiti dghe izdeba ertguleba kartuli sakhamtsipos mevar da uamravi adamiani, 9 adamiani stavlo da kartul magle sasavle da dges 700 adamiani stavlo. Kasagebe batonu gzari, kha batonma Leon Momda ganmartos, jer pirvel rikshi ma interesebs ritats davitsqet saubari, me tkuens minda dagisvet kitqva, tu tkuens mikerzoebulobashi ar chamomitulit am shemtkhovash baton Leon rom ukavshirde tu ara esa kitkhi garegin meoris vizit sakartveloshi is razat chvem saubrobdit chotakhnis tsin chmiadzinis presbdivnis ganxadeba rom es aris saakashulisa da garegin meoris kholaparakebis shedegat miqtsauli proekti me am temaze albat kitkhov momizos jobdor baton gzars baton gzars saubrobts kholot sakamendebo doneze urchevia saubari amaze kho amdo me amaze chemilia chemi varaudebi gamotkva anu kavshirdeba ar kavshirdeba rogoria tkveni varao Savaraudot, mirat Davinahe, dar ați cu am vizitat Izdros, Savaraudot, Albatul Kaushirde, pentru a-i sa masa Dasturub, Talot Somhur Eglesis, poziția romelii s-a musrumat mie, respirova. Nu, așa că era gândit, ce sinu, pisa lui Dacha de Benes, Varaudot, ca și Izdros. Meu respirovi, me n-am dus de armine, ca și Gadavi de Tarmen, fobia și de me ruța tres, ce în Gadavi de Bagao, ca te trom, ez gadat scotile, ba, nacihare, gadat scotile, ba, momza de bele gadat scotile, ba, iho, da, Cât mea se vede codul, upașul își găblotzi, îmi găge bitrom. Am știut cuvașii, să acum ochiile, ba săptămâna bicei, cum naște, cei niște anți, ba săptămâzuleps. Sora damas. Săptămâna Actiul de gata, tundat sistemul, razit sau armenofobia, urigans, cobebi, ramat, mons la ora mea, media sau adevărat, ez mi armul, tot ce s-ar izbudi, mina gitratul de aha, canonizat, da, am sori damas, e sau bariro, adamia ta cargo, nații romelic, romasat, armosus, canoni, amas, oda pe suca și reps, ert religiu, confesies, da, amași bunebriui, așa de gata, uite, optimas, romari, ai am religiu, confesies, mimart, salia negativ, urigans, coba. Mă picro prom, upasul izgălă, basore, desiho, rom, ert cu irași miuret, sain mosmei, gata, scoate lebo, romelic, Mă picrobro, fundamental urgat ați scotit leba. Iseră ce n-aș fi. Iseră ce n-aș fi. Mitometes. Mă picrobro, dar eu ca o pirvă, limos menizros, da, aram, oxes informația. Meram da, met se gavice, ne-a halgaz de juriste, bis ganz hadebaz, da, stcot. Tu pirvă, limos menit, mohta es, dar goa, nici n-am simas roz, ugada. Sair tot, am izgada deba, i kneboda. Kacile bit mi se șețor limdro, samarhle bit mi se tot asa este. Peuri problema, magram. Politicul tău să zicem sau grup, chiar da, mă vor miuhti ro, ertgheși, ori moșmeind canonism greba, roți aris, stchovna, tundat, eglis, sair tot tu procentul drame, moșta scoate șoris, rom, mizgăușit, mizgădat scoate leba, roți aici o hol meglis, stchovna, mi tot metes, stchovna, arcopila, este sajaro, aris, roș, ca altuși co, culoarul, stchovne, ca altuși sa saero, chelis pleba, itualisine bda xume, ca aici o mi tot metes, sajaro, stchovna, da, mă îngoni ro saero, chelis pleba, zeci una gai itualisine, mi da, mi tot mat, chen cuit rom, am garchi lobi, chen monati leba, zar miu grebt, mi tot chen ასე ხედავთ ამას რომ ამას შეიძლება შესწავლა იმიტომ რომ როდესაც ევროპულ ფასეულობებზე ვსაუბრობთ ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ და ქვეყნების მიხედვით გავიაროთ და პირველი ავიღოთ ევროკავშირის კონსტიტუცია რომელიც არის ესე მიღებული როგორც ჩვენთან არ არის ეს ასე მიღებული და ასე ხელაღებით ყველა კონფესიის პრაქტიკულად ყველა კონფესიის იმიტომ რომ აქ თქვენ ნახავთ ჩანაწერს მე ხა მოვიტანე სპეციალურად ეს კანონი კი უბრალოდ სანამ უშუალოდ დეტალებს შევეხებოდით მე მაინტერესებს თქვენი აზრი რატომ მოხდა დაჩქარებული წესით ამ კანონპროექტის მიღება ამაზე გაქვთ პასუხი ამაზე მაქვს დაახლოებით წარმოდგენა და პასუხი რომ არის ზაფხული არის პოლიტიკურად აქტიურობისთვის არ სხვა ტიპის აქტიურობისთვის Chiar și plebas, ara populară, când ați scoate leba, zicem, și vreți să scoateți leba. Ara populară, leba, să scoateți leba, iar să le negativ, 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 iar să le negativ,
Aceste concepții au urcit romel de Europa și ramodele cu care nașteri sunt migrebule. Acum la parcă imi se arăre romelii me temsa cu vutea discriminării, zimitorul își am religiul gărtirem, dar registrarea s-a urcat de scuza șorii. Radio tău este plebaze, condă chartuat pilis din daire, unde dar angot cei cu somnuri colegi bici sau brobde de tot cu registrarea arcunat. Registrarea condă. Da, cu el la religiul confesia este gărtirem, bici conat religi. Hond kerzo s-a martlis iurdul pirebat. Am jucat cu așiari, meșemile, mămi cu anot ramodele me cu care nici magaliti s-a dat. Ertar maxim mor religiul rostcot, mimdinarea, confesia, ax, sagero samar, juridul status, dar ce nu e imitor, am știut că și speculire bariti, rodi se ce-o hedă autorul, documente, religiul s-a gătit, es, pirul și are scanoni. Da, es canon e puțu deba Europul gamostile băs. Megeu nebitro. Anti-eclesiuri, magali. Anti-eclesiuri, adică roța eclesia. Dar e speculația. Speculațiuri, ara. Megeu tu itro, esari, anti-eclesiuri poziție. Tu când cueni hede vox, me anti-eclesiuri, nici n-am simas rom, eclesia. Tu ragața da, tu în ginaze ragața daci care bulte, mi-te gava că te da. Pune brui, ara soria, se timid goma. Arme tahme, mi-te soria, se timid goma. Logica, sveru. Meg goni, arta de ti. Și n-ar fi, pardon, nu, gada. Și n-ar fi, gada, forma se va rogeri. Cum vii trai, trai operatorul să anicep. Samar clăbriu termină, baton nuxar. Baton levo, mai mesmis, tu când îmi gomare oba. Uar gumă, saubru. Adamiane, așa așa organ. Așa așa ușan. Mai be, asta e goni ar. Sajaru samarte ziurdul. Dacă ascuă, sajaru samarte ziurdul. Pirsa, dacă nu samarte ziurdul. Am pirist atunci nu niceva. Am pirist atunci. Dar mere getuit. Iți trăi, ne tuităm, ira da, tuli, rom, arăuitari, arăuitari, nucle omosile bie, arăs deba, să cam tipu, arăuitari, valde bule bie, valde bule, zari de, magra, am adamia, scherzo, pirta, cupi, intereseps, ucatrau, să jero să mă lebrui, eu scuad intereseps, ce ar partu, ce metia, ucatrau, ucatrau, amitom, așa e, nu mai rupem de siurdul Nu,
religia, ყველგან არის. საჯარო-სამართლის იურიდიული სტატუსი არ არის. ყველა ქვეყანა იზონებს იმისათვის, რომ ფინეთში Laparaki, una migavlinot Austriaši, Švedeči, chamogitrit kide kvenets da asa. Da, magiura dro, u argumento darchit, magram, nu ras. Da, projekti chai. Gadacemaši reklamis dro, reklamis dro, gadacemaši reklamis shemdeg davrudet da gavagzelot saubre. Argumentele sunt obzărți că lauri le vom vepuhaze, etmante, spiri, spiri, ce nu s-au obrobt, i se vincan un proiect zero, mama, s-a ori dreia, nebatahilo gamovinție, s-a zăcat o ibașită, ca s-a putrebit, s-a pot, se tim. Maurien ganzha de bebi, ca catita, tu nu s-a patriarcos pridan. Eha, gada, uite, tu șoot, s-a pit, se bătul levan. Rasap treb și ei, sau s-a scan un proiect. Tavidan mina gitratrom. Mina oponent sto, tamași CSB este cod. Gada, șef solot, imitor, urhmași s-au urit. Era prezigib, ce e în auditorie, am întâmplat, rațalul na emoțiu, rat meț, dat cuenț, cu datul tulebi, rațalul ertvanec, ertvanec, rațalul da bunebrio, gațele bi tatul lichne, va gaigos. Eha, tauidan, numeri piroli am, asta ce nu am, me, ce merut sa mă uți odeb, zogadat sa putar tau să mă uți odeb, batul nu zar. Tauis tau, arsi, kerzo samarlis iuriului pisa, sajero samarlis iuriului, ce te gashoe bulia. Ano, ak saubaria, cargo, kerzo interesebis, gahorțile vazda, sajero interesebis. Am întâmplat, mi-e picro pro, bitgoma romelic, europei, zogiert, cuega na șarse, vazda, mi-e dau sahile, ramudin, mi-e cuega na maciori, pineti, Austria, pineti, Austria, șuedeti, didi pridaneti, da, șemdek, ik, aris dahopa, aris sajero samarlis iuriul pirataris, air teoriang, sami maximum. Ascultat denominația, tu confesia, registrerebuli, tu religiuri din Areoba, Holdan, ce ne-ar fi, chiar dus amartlis iurdul pe evad registrerebuli. Tu m-ți aris, coeha nebi, magalit Germania, s-a dat pactul o religie, s-a dat oficialul religii statusi, magram, am o drogă, tchvelas, iheb, s-a dat amartlis iurdul pe evad, polo, ascultat procesi, iehove, s-a mutat meva, moigez, da, isenis, da, registrerebuli, s-a dat amartlis iurdul pe evad, magram, Germania și. Ari motxone, ისე როგორც ძალიან ბევრი ქვეყანაში, სადაც ესე ღიაა, ასე საჯარო სამართლის იურიდიულ პირად დარეგისტრირება, რაოდენობრივი მოთხოვნაა. Მოსახლეობის გარკვეული პროცენტი ინტერესებს უნდა წარმოადგენდეს ეს ჯგუფი და ზოგან არის 1% მოსახლეობა. ესე იგი, ეს არის პრაქტიკა ევროპული. ეს არის პრაქტიკა და ამიტომ როცა ჩვენ გამოდივართ ევროპული პრაქტიკიდან, ჯობია რომ ამას დავაფუძნოთ და ამ აქედან ამოვიდეთ. ხა ჩვენ რაც მივიღეთ დღეს, მივიღეთ შემდეგი რამე, რომ ჩვენ ჩავწერეთ რომ Eronul Sagento, Sagero Sestris, Eronul Sagento, Upleomoslia, Sagero Samartlis, Iurdiu Pira, da, registru Sakatulostan, istoriul Kaushiris Kone, religiul Mimdinariovam, Zime, Anvesimas Nicasro, Reestr, Mauna Gasasros, Romel, religiul Mimdinariovam, Sat, istoriul Kaushiris, Armudgenelias, Reestr, Romel Gazacino, Nicmai, Zroguna Gagetos, Anis, religiul Mimdinariovam, Romel, Europi Sabčos, Cerkohnepši, Anvdeul, Mimdinariovam, religiat, Europi Sabčos, Cerkohnepši, Anvdeul, Mimdinariovam, religiat. Adre, uketesi ecera, pirul imosmentru, ecera ro, ara, ucerit ce am una toalie, omar, mere ce am una toalie, am orda, mere ecera ro, iseni, romeni, zgausi statusi, ako se zice, sa sađero samo tu zi uli piri statusi, da, me moju varu, kako ne bi sad, es diferencire bolio, da, ehla, ubralo statusi kjera, odga sad religija. Kasa gebe? Aris, es, kodga, anu, praktikulat, amit, čuen, maširoca, europis, kako ne bi, titon ara, ako te sarmonize bolio. Ertvaneci არ არის ერთი დენომინაცია, რომელიც ერთგან საჯარო სამართლის იურიდიული პირია, მეორეგან არ არის. Მაგალითად, ჩემი მოგიყვანოთ მართლმადიდებელი ეკლესია. Ფინეთში არის საჯარო სამართლის იურიდიული ფინეთში სულ ორი საჯარო სამართლის იურიდიული პირია, ლუთერანული და მართლმადიდებელი, მაგრამ მართლმადიდებელი ამ დროს ავსტრიაში არ არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი. ჩვენ ვამბობთ, რომ იქ ამას მნიშვნელობა არ აქვს, ცალცად ყველგან ვინც არის უკვე საჯარო სამართლის იურიდიულ პირზე კი არა, ყველა ჩემთვის არის, შეო, მორჩა დამთავრდა, რახან იქ რელიგია ხარ, ჩემთვისაც რელიგია. გასაგებია. ეს ამის ყველა ქვეყანას აქვს თავისი ისტორიული ტრადიცია. ამით ჩვენ შემოვიტანეთ ეგრეთ წოდებული ამ ტერმინით აღიარებული რელიგიის სტატუსი. Აღიარებული რელიგიის სტატუსი, რომელსაც ავტომატურად აქვს საჯარო სამართლის იურიდიული პირის სტატუსი. აღიარებული რელიგიის სტატუსი ეფუძნება ისტორიულ, თქვა ტრადიციასაც და რაოდენობრივ მიდგომასაც, ეს არის ევროპული მიდგომა, ბატონო, რაც ეს კრიტერიუმები აქ არ ჩანს.
Arcean, zanu, ac arari este scola pe ridazul stebuli, tamie am asumat prob, Europa, bagalita ghetul, tima și racuia, saprangeci, saprangeci, zogadat, religia, garmarte evoluție arari. Ca și care este ordenebi, congregațiebi, aris sa eclesio sapcio, bine, omul, scola sa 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 registre buli, iurdul pe ribat, sa tita od, deci ce eclesio izda, scola sa catolic urma, eclesio moarit cu am tipis registrație, e vizgamoro, ține am de ghet, sa sa registrație. Am de-o, scola sa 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 cu tare tradiție, da, ce e tradiție, sore, gomoriu, da, imaginea, ce e, ert, eclesio, romel sa, aux, sore dați, imi zgamor, musahle, 100% de meti, nici nu ești identificabil, sore, sa ceară, asta cu durtie, tot ce am dinare. Da, mi-o retap sunt. Mi-o retap. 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 Ეს თემა იყო ეგრეთ წოდებული სახელმწიფო შორის ურთიერთობის თემა და თუ კი ჩვენ ზრუნავთ ჩვენს მოქალაქეებზე ამ სახელმწიფოებმაც უნდა იზრუნონ საკუთარ მოქალაქეებზე. ეს თავაზა ეს პუნქტი ჩადებული იყო. სხვა შორის ეს პუნქტი აგერ მე ესეც ალბათ კითხვა მექნება იდოაკ და მე ამოვარდა ეს მუხლი, თუმცა ამ შემთხვევაში სამხრივად ამის გაკეთება სახელმწიფოს ალბათ გაუჭირდება, მაგრამ ეს იყო ერთ-ერთი თემა იგივე სომხურ სამოციქულო ეკლესიასთან საუბრის დროს, სადაც ერევანში ან ტაშირში ქართული ეკლესიების problema, îți თქვენ სერიოზული problema, მე ნამდვილად არ ვაპირებ ქსენოფობიურად ან არმენოფობიური გამონათქვამები ვაკეთო, მაგრამ ეს problema, ზოგადი problema და ამ problemas სომხეთში ქართული ეკლესიის სტატუსი, ქართული საეკლესიო საკულტო დაწესებულებების სტატუსი, ამას მიხედვა ჭირდება. და ეს იყო ეს მოყოლილი ხარ თუ მოიწოს ამ შემთხვევაში სომხეთში. როდესაც გარეგინ მე გეტყვით, როდესაც გარეგინ მეორე აქ იყო, თითქოს ჩვენ გავიგეთ ესეთ ინფორმაცია, რომ საქართველოს პრეზიდენტმა გარეგინ მეორეს უთხრა, რომ ეს იქნება სარკისებური პოლიტიკა. Sarkisebur nișnau simas, როგორი იქნება statusi, da, mgomoreba, cartul eclesis, somheci, se va ikneba, sa cartulul și somhur eclesis, statusi, da, mgomoreba, da, ce? Amas, holo, da, holo, mi-e salme, bodi, trebuie să se copilu. Magram, este armohta. Sarkisebur politica, agar, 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 საჯარო სამართლის იურიდიული პირის სტატუსი და გაუკეთეთ. Შემდეგი მოთხოვნა იქნება ბატონ ნუგზარ იმ ტაძრების გადაცემა, რომელსაც დღეს 60 კულტოს ქართული 60 კულტოს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია მიჩნევს საკუთარ ვთქვათ შენობებად. იმის გადაცემა იმასაც ხო ითხოვენ, მაგასაც დაუკმაყოფილებთ. Შემდეგ იქნება რელიგიის შესახებ კანონის მიღება, რომელიც პრაქტიკულად ყველა იმ ნორმას, რომელიც კონკორდატში ჩიდებს, ალბათ გადმოტანას აქვს და შემდეგ. ეს არის ბუნებრივი ხარ, ე? კონკორდატის გადახედვაზე საუბრობთ. Პრაქტიკულად კონკორდატის გადახედვაზე კი არა. Შემდეგ ეტაპი იქნება, რომ შემდეგ ეტაპზე იქნება, რომ ეს ეკლესიები მიიქოვენ გამყარებულია იცით კონსტიტუციური შეთანხმებით, ხო? აქედან გამომდინარე, განსაკუთრებული ზარი ამბობს რამ რა. ეს არის ვარაუდი, ბატონ ლევან, რომ მოითხოვენ. შოშო, ვარაუდი, ეს არის გამომდინარე აქედან. თია, დავამთავრებ ერთ აზრს. ერთი წინადადება. ანუ საკმარისი არის ახლა მართლა. ერთი წინადადება. ამის მიხედვით, თუ ამის ასე ვთქვათ, შემდეგ კანონს არ მიიღებენ, რეგისტრაციის სავარაუდოდ გაუჭირდებათ ამ ორგანიზაციებს და ამიტომ შემდეგ ეტაპი კანონის მიღება იქნება. კანონში რა ეცერება? Როგორც თავიდანვე ვივარაუდეთ, ვერც ერთი არგუმენტი თუ რით შეიძლება დააზარალოს ამან საქართველოს მართლმადიდებელი ძალიან თქო, ვერც ერთი არგუმენტი ვერ მოიყვანა, დაბეჯითები ცდილობდით, ხუჯერ კითხეთ მე მგონი, მაგრამ თქვენც უნდა დამეთანხმებით, ალბათ ხოლმე რომ ნამდვილად ვერც ერთი არგუმენტი წარმოდგენილი ვერ იქნა. შემდეგ იყო რა ჭორების ტირაჟირება, იქ ვინ შეხვდა და ვინ არ შეხვდა ერთმანეთს, ეს უთქვამ და ესე და ხუნუ ბოლოს თლად უკვე თეოზი იყო ის მარჩიელობა, რომელიც აქ მოვისმინეთ, რომ ამის შემდეგ ეს მოხდება, ამის შემდეგ ეს მოხდება და ლამის აი ფეხბურთის შედეგების გამომცნობ სხვადასხვა იმას რა ქვია არსებებს და ემსგავსა სამწუხაროდ ჩემი ოპონენტი. Ჩვენ უნდა ვთქვათ, ევროპულ ტრადიციასთან დაკავშირებით ჩვენ ვთქვით, დღეს ცალსახა განცხადება ევროკავშირის ოფიციალურმა წარმომადგენელმა ბატონმა დიმიტროვმა გააკეთა, რომ საქართველოს პარლამენტის გადაწყვეტილება, ქართული სახელმწიფოს გადაწყვეტილება ეფუძნება ევროპულ ღირებულებებს, იმ პრინციპებს, იმ მიმართებას წმენის თავისუფლებისადმი, რაც არის ევროპის ქვეყნებში. ახლა უნდა ვთქვათ, რა არის ჩვენი ტრადიცია? ჩვენი ტრადიცია არის შემწყნარებლობის ტრადიცია. ჩვენი ტრადიცია არის დავით აღმაშენებლის ტრადიცია და არ მეგულება მე
Arcerti cartoli romesas tu mari chamovada romelis siamaqit ar miqvas imad gilas sadats randomi aseul metris radiushi aris rogorc sinagoga aseve iudevelta samlotselo da aseve martmanedeguli eklesia ai es me vambob ro es aris kartuli traditsia imaze kho kvelaparakat ro arvitar saptqes ar sheitsavs da verts veranairi argumentatsia ver tsarmoadgins ai es aris chveni traditsia da chveni traditsia agretvi aris is rom qvela vins monatsilobas igebda kartuli sakhmtsipo shenebashi istoriulad chven qvela amada მიანებისადმის და მithumete საქართველოს მოქალაქეები ვინც არიან კონდეს განსაკუთრებული დამოკიდებულება როგორც საქართველოს მოქალაქეებისადმი და არ იყოს არანაირი დაყოფა სხვადასხვა ნიშნის მიხედვით. ჩვენ ვიცნობთ კათოლიკეებს, მაგალითად მიხეილ თამარაშვილს, მაგალითად აბატ ხარის ჭირაშვილს, რომლებმაც ათეულობით ქართული ხელნაწერი გადაურჩინეს საქართველოს გუშინას თქვირო კრისტოფორო კასტელის ალბომი დაიკარგებოდა საქართველოსათვის, რომ აი ამ კათოლიკე მისიონერებს არ გადაედგა თავმიმართულებით ნაბიჯები. ახმედ მელაშვილი, ილია ჭავჭავაძე წოდებული, თურქეთის ილია ჭავჭავაძე წოდებული ცხოვრობდა იქ თურქეთში, სადაც მილიონი ქართველი ცხოვრობს მუსულმანური აღსარებლობის. თუ ვინმე ჩვენ გვთავაზობს, რომ აქაურჩვენს მოქალაქეებს აქაურ მოქალაქეები ჩავაყენოთ დისკრიმინაციულ ვითარებაში. აბა, მეტი არაფერი არ არის ეს აჟიოტაჟი. საქართველოს ეკლესიისა და საქართველოს საპატრიარქოსთან ხელი ამაზე გიპასუხოთ, მაგრამ საქართველოს საპატრიარქოს და სახელმწიფო შორის ურთიერთობა განსაზღვრული არის კონკორდატით და პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ რამდენიმე გზის აღმატებული სტატუსი აქვს საქართველოს საპატრიარქოს. ხოლო რა შეეხება საჯარო სამართლის იურისდიქციას, საჯარო სამართლის იურისდიქციას, როგორც თითქმის ხა კონსტიტუციის არის ეს კონსტიტუციაში წერია ცალკე კონკორდანტი. ეხლა რა კიდე არ არსებობდა არგუმენტები, რა კიდე არსებობდა არ არსებობდა არგუმენტები, რომ ჩემმა კოლეგამ გადაწყვიტა და ეხატა რაღაცა ფანტასმაგორიული სურათი, როგორ მოდიან სხვადასხვა თხოვნები, როგორ უსრულებთ ჩვენ სხვადასხვა იმებს, როგორ უნდა დადეთ კონკორდანტებს, როგორ მერე კონკორდანტს შევასრულოთ. აზრების გადაცემის საკითხი. ხო, მასის გადაცემის საკითხი. ხო, მაგრამ მათში მე ამოვირჩევ, რომ ის დაკმაყოფილება შემიძლია თქვენთვის. ეს არის კანონიერი კანონიერი თხოვნა, რომელიც არავის უფლებებს არ აკნინებს და პირიქით უკაცრავად საქართველოს მოქალაქეებისადმი ქართული სახელმწიფოს დამოკიდებულებას ხას უსვამს. ეს არის ესე თხოვნა, მაგრამ თუ ვინმე მოითხოვს ისეთ რამეს, რაც არ არის შესაძლებელი, ამას რატო შეასრულებს ვინმე? ეს რა ლოგიკა არის? ანუ უბრალოდ რა უკვე აკვენებს საკითხს შეიძლება. საქართველოს და ქართველი და სომეხი მეცნიერებს. ეს არის ისტორიულ წარსულში დავა დაწყებული რელიგიურ თემატიკაზეც, პუბლიცისტებს შორისაც, ილია ჭავჭავაძის ქვათა ყაღალის ვიცით, ბევრი სხვა წერილიც ვიცით, როგორც სომხური მხრიდან, ბევრი სომეხი მეცნიერის მოსაზრება ვიცით, რომ რაღაც ხატავენ სურათს, რომ აი 500 მაგალითად ტაძარი არის საქართველოს. ეხლა იმის გამო, რომ ვიღაცა ასე აკეთებს, ხო, ქართული სახელმწიფო ასე კი არ მოქმედებს. აქ საუბარი არის. ანუ თქვენ ასე რომ ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ საკითხი, როდესაც ოფიციალური წარმომადგენელი სომხური მხარის მხრიდან, როცა სვამს საკითხს, რომ ეს არის ერთ-ერთი წინაპირობა, რომ უახლოეს მომავალში მოგვარდება იმ ექს ეკლესიასთან დაკავშირებული საკითხი, რომელსაც პრეტენზიას აქვს. არ მაინტერესებს ასე ქართულ სახელმწიფოს დისკრეცია, ქართულ სახელმწიფოს აქვს უფლება საქართველოს ტერიტორიაზე მიიღოს გადაწყვეტილებები. საქართველო არის სეკულარული ქვეყანა, მას ყავს თავისი პარლამენტი, პარლამენტი იღებს კანონებს. გასაგებია, განხილვა არეკონდარება, არეკონდებარება საქართველოს მოქალაქეების ინტერესების გათვალისწინებით. წეღან როდესაც ვამბობდი იმ მუსლიმებზე, რომლებიც ჩვენ დიასპორაში ცხოვრობენ, ან კიდე აჭარელ მუსულმანებზე, რომლებიც საქართველოს მოქალაქეები არიან, როდესაც ვლაპარაკობთ თქვათ ებრაელებზე, რომლებიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში აქ ცხოვრობენ, იუდევლებზე და სხვა ჩორს, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულები იყვნენ 2008 წლის აგვისტოში გამოსვლების და მანიფესტაციის დროს მთელ ისრაელში. ფანტასტიკა ხდებოდა, ისრაელის ყველა ქალაქში გამოდიოდნენ ადამიანები. რატომ გონიათ რომ ეს ასე მოხდა? იმიტომ რომ ჩვენი შემწყნარებლობის ტრადიციამ ეს ადამიანები, ამ ადამიანებს უბიძგა საქართველოს ხარდაჭერისკენ. საქართველო უკაცრავად საქართველო ყოფილიყო ქვეყანა, სადაც პოგრომებს უწყობდნენ ადამიანებს. საქართველო ყოფილიყო ქსენოფობიური ქვეყანა, საქართველო ყოფილიყო ისეთი ქვეყანა, როგორც ზოგიერთი პოლიტიკური ოპონენტისგან ვისმენთ, ხო? ამ შემთხვევაში საქართველოს ხარდამჭერები არ ეყოლებოდა თავისი ყოფილი თუ ახლანდელი მოქალაქეების სახით, მაგრამ სწორედ იმიტომ მოხდა, რომ ეს ტრადიცია არსებობდა. ეს არის დიდი ტრადიცია და ჩვენ ამ ტრადიციას გავაგრძელებთ. ერთხარეც არის ტრადიცია, რამდენიმე ტვინგაცხელებული, რომელმაც თავის დროზე ვეფხისტყაოსანი დაწვა და გადაყარა წყალში და მეორე მხარეს არის დავით აღმაშენებელი. როცა ეს არჩევანი არის, ჩემთვის დავით აღმაშენებელი არჩევანი და ბატონ ლევანისთვის ან სხვებისთვის დამითმია ვეფხისტყაოსანი დამწერი. საკითხი ეკლესიების გადაცემასთან დაკავშირებით, დადგება თუ არა დღის წესრიგში, ისევე როგორც კონკორდანტთან დაკავშირებით, განსაკუთრებულ სტატუსზე ამ რელიგიური ორგანიზაციების სტატუსი, რომელზეც ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ.
ეკლესიების საკითხი ვინმეს დაყენება უნდოდა თუ არ უნდოდა, ხო? ეს ძველი სტატუსითაც შესაძლებელია, ახალი სტატუსითაც შესაძლებელია და კერძო პირმარო დააყენოს ასეთი მოთხოვნა ფიზიკურმა შეიძლება. ამასაც შეიძლება. რა კავშირი არის ეს სტატუსის ცვლილება? ბატონო გზა. არავითარ კავშირი არ არის. ისინი აცხადებენ, რომ ამ გადაწყვეტილებას მოყვება. აკამდეც ხო ითხოვდნენ? ბატონო გზა, ისინი აცხადებენ, რომ ამ გადაწყვეტილებას მოყვება შემდეგ ეს. სტატუსი არაფრით არ განსაზღვრავს. ესე იგი არიციან. არ განსაზღვრავს სტატუსი არაფრით ამას. მაგრამ შეუძლია დააყენონ რაღაც თავისი მოთხოვნები, მაგრამ უფლება ამ გადაწყვეტილების მიღების არის ჩვენი ყველას, ქართული საზოგადოების, ქართული სახელმწიფოს. ისე როგორც განსაკუთრებული სტატუსი მიიღება ის რაღაც ქარიშხლის მოწყობის ძალობა ჭიქად წყალში იყო, არ მინდა ეხლა მართლა ბატონ ლევანზე ვთქვა, იმიტომ რომ უფრო უარესი განცხადებები გაკეთდა დღეს. არის ძალობა გაკოტრებული პოლიტიკოსების, ქსენოფობი გაკოტრებული პოლიტიკოსების, წარსულის პოლიტიკოსების, რომ ძალიან გზნობიარე ჩვენი საზოგადოებისათვის თემაზე, რაც შეეხება ეკლესიასა და სახელმწიფო შორის. ეკლესიას ესენ წარი განცხადებებს კრიტიკულს აკეთებს ლევან ვეფხვაძე აგე. და ეს არ გამოვა. იქ ხელს ლევან ვეფხვაძე. ქართულ საზოგადოებაში არც არასდროს არ ქონია ამას დიდი გასავალი, არც მომავალში არ არის. გასაგებია. ხაზგასმით თითქმის აღარა აქვს კონკორდაცია. ხაზგასმით უნდა ვთქვა. ერთ რამეს და დამიშვით კითხვა. ხაზგასმით უნდა ვთქვა, რომ საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას მისი ისტორიული როლიდან გამომდინარე აქვს სრულიად გამორჩეული განსაკუთრებული სტატუსი, ამ სტატუსს არაფერი არ ემუქრება და რა თქმა უნდა ახლოსაც კი არ არის არც ერთი რელიგიური დაჯგუფება. რატომ გეიპარება? პატარა კითხვა და მე გესმით ძალიან მოკლედ. არის თუ არა ფინეთში რომის კათოლიკური ეკლესიის დისკრიმინაცია ის, რომ მას არ აქვს საჯარო სამართლის უდრის ევროპის სხვადასხვა ქვეყნებს, ხო, ანუ აქ სხვადასხვა მიდგომა, კი ბატონო, თქვენი ბძანეთ და მაშინ ხომ არა, ხომ ხო, ანუ მიდგომა სხვადასხვა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებს აქვს სხვადასხვა მიდგომა, ანუ საერთო ევროპული მიდგომა არ ყოფილა ეს. ეს მიდგომები დაფუძნებული არის წმენის თავისუფლების აღიარებაზე. ძალიან მოკლედ უნდა შემდეგ წარმოადგენლად ეს ოფიციალურად განაცხადა. კონკორდატთან დაკავშირებით ეს ჩვენი მიღებული კანონი ეთანადება ევროპულ გამოცდილებას. ეს უნდა ვთქვათ პირდაპირ. არც მე არ მითხოვს ეს, არც თქვენ ევროკავშირის ოფიციალურმა წარმომადგენლებმა. მე როცა ბატონო გზა რო ვსაუბრობდი რომ ავიღოთ ტაიმაუტი და ჯერ არ იმას ვქნათ რა ქვია იმას მივიღოთ ეს გადაწყვეტილება, ერთ-ერთი ჩემი არგუმენტი გუშინ როცა სესიაზე გამოდით სწორედ ეს იყო რომ ნახოთ რამოდენიმე ქვეყნის გამოცდილება სადაც არის ეს დაყოფილი საჯარო და კერძო სამართლის იურიდიული პირების და ამის მერე მივიღოთ გადაწყვეტილება. ანუ მე იმას საუბრობ რომ ბატონო გზა რო ეხლა ეწევა გარკვეულწლად ბოდიში გამოთქმისთვის შეიძლება არ მოგეწონათ, მაგრამ გარკვეულწლად სპეკულაციას იმგაგებით რომ თითქოს ვიღაცა არის წინამდეგი კონკრეტული რელიგიური თემების ან გაერთიანებების ან ასე ვთქვათ კონგრეგაციების და ამ დროს თქვენ ხართ მათი დამცველი ადამიანები ნამდვილად და პოლიტიკური გუნდებით რომ ამ რელიგიურ გაერთიანებებს და იგივე ამ სხვა შორის წერია მეორე პუნქტად რომ აქვთ და ქონდათ სტატუსი კერძო სამართლის იურიდიული სტატუსი და ეს არ იყო არანაირად დისკრიმინაციული სტატუსი ხო ხო აქ საუბარი იმაზე კი არა რომ ვიღაცას ჩვენ ვავიწროებთ ან არ ვავიწროებთ. აქ საუბარია რომ ყველაფერს თავის სამართლებრივი სათაური რა დავარქვა საჯარო სამართლის იურიდიკული. ამიტომ გეუბნებით რომ ეს არ არის საჯარო სამართლებრივი. ხო იცით რომ ლოგიკა არის. საჯარო ინტერესებს არ გამოხატავენ ის ჯგუფები რომელიც თქვენა გამოიწერება. ასეულ ათასი ადამიანი არ გამოხატავს. იეჰოვას მოწმეები ბატონო გზა. არ გეკითხებით იმიტომ რომ გერმანიაში არიან რეგისტრირებული. კაცრავად მაგრამ კანონის შესაბამისად საჯარო სამართლის იურიდიული ათასი აზერბაიჯანელი უნდა დავარეგისტრირო. ასეულობით ათასი აზერბაიჯანელი. გარდა ამისა, იეჰოვას მოწმეები დარეგისტრირებული იყვნენ ინფორმით. მე საერთოდ ამ იეჰოვას მოწმეებში ან სხვა რამე იმას, სხვა რამეს გეუბნებით პრობლემას. კერძო სამართლებრივი ურთიერთობებში კერძო ინტერესებს გამოხატავენ და არიან. მეწოდებიან ის პოლიტიკოსები, ვისაც საზოგადოებრივი შეხვედრა შეყარება. თქვენ ხომ იცით რომ არაფერი არ იცოლება გარდა იმისა, რომ საქართველოს მიმართ ეს სხვადასხვა იცოლება? მართლაც გეკითხებით, ამ ჩიკას უწოდებ ვაშლი, რა მეცნობა? ჩვენ რატომ უწოდ ამას გამარტება რა არის ვაშლი რა არის? ჩვენ ჩვენს მოქალაქეებს უთხარით რომ მათი რელიგიური გზნობები ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ქართული სახელმწიფოსა. ჩვენთვის უნიშნელოვანესია რომ ქართული ერთობის ფუნდამენტს არავინ არ დააკარგა და ვერაფერმა ვერ დააკარგა. თუმცა ამ ადამიანებს ვერ გაქვს იმის ნიშნითო ვიღაცა არის ოსი, ვიღაცა არის აფხაზი, ვიღაცა არის ინგლისელი, სომეხი თუ შავი ფერის თუ თეთრი ფერის. ამას არავინ არ ყოს ბატონზარდა მოუშვებს სპეკულირებას რომ ჩვენი გამოხატული რასაც მე ახლა ვიცი. საუბარია სამართლებრივი სტატუსზე. ეს არის კანონი, სამართლებრივი სტატუსი ფარდება. გადაცემაში კიდევ ერთ საფრთხეს ვერ ვთქვით ვერაფერი. საფრთხე როგორ არის გასაგებია? საბოლოო საფრთხე ქართული მართლმადიდებლის მართლმადიდებელი მეურვისთვის არის ის რომ ამის ბოლო ნაბიჯი, ეს არის წინგადადგმული ნაბიჯი იქით რომ მე საბოლოო ჯამში, როდესაც საჯარო სამართლებრივი ინტერესების გამოხატულობისა და ამ საჯარო სამართლებრივი ურთიერთობებში წევთ სტატუსს,
Catanabrdeba, am cuvântul, martmai de bele, eclesiisa da, schwa, denominație, bis, ta zogger, secte, bis, statusul, șele, catanabrdeba. Adgili aqs ar minda konkretulad vin adgili aqs sakartvelos mokhalakheebis svadasva nishnit daqopas. Me vtkvi ro am logikit, vints am logikit midis is sva litvis rom sakartvelos mokhalakheebi kholod kartuli tsarmoshobisas unda khondes erti peris pasporti, kholod sva danarchens vints ar ari kartuli tsarmoshobis sva. Konkretulad vinqops ese mitkhanit. Khol politikosebi da sapatriarkhots statusul Unda condes, erta de tip, unda condes, erta de gheață, erta de vaparacot, unda condes, erta de gheață, statusul gheață, trebuie să metiară pere. Schwach, snat, unda condes, tu ora, erta de gheață, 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 erta Siurdiul pe statusul mieniceva, sakartvelos mokhalakheebs, im kompensiebs, visats es surda da gamudmebit, itkhovden amas, amiti, ertits amitats arkniddeba sakartvelos martmaedebeli eklesia, romlis tsarmomadgeneli megakhlavart da tseuri gakhlavart am eklesiis, sakartvelos martmaedebeli eklesiis, mas aks sruliad gansazguli statusi konstitutsiit da sruliad gansazguli statusi aks konkordatis tsesi. Patriarkhis kurtkheva iqo ro jer unda ganekhilavt ro rato ar dauchert amas gekitkhvet patriarkhis. Sakartvelo ari sekularuli kveqana. Sakartveloshi rom qvas demokratia, mashin vigatsa miigebda gadaqvetilebas da ase ikneboda, magram sakartvelo da kartuli traditsia tsvachoris es ari sekularuli kveqana. Erti aris pozitsia da meori ari rom sakartvelos parlamentma unda miigos tavisi gadaqvetilebebi, sakartvelos mtavroma tavisi, sakartvelos prezidentma tavisi. Me mgonia ro tsivilizebuli evropauli midgoma amas gulis. Gasagebeda ar mokhteba vetos dadeba, rogorc batoni nugzari saubrs. Tkve rato gechveneba tes ideas sasatsilad batoni. Mă zogadat, mă ჩვენება რომ ბატონ ნუგზარ როგორც ავტორს კანონ პროექტის არ აქვს ევროპული პრაქტიკა შესწავლილი და ძალიან ცუდია ბატონ ნუგზარ და შესაბამისად თილობს აპელირება მოახდინოს ზოგად საკაცობრიო ღირებულებებზე და თილობს დააჯეროს ჩვენი აუდიტორია რომ ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ ჩვენ ვეწევით ვიღაცის დისკრიმინაციას და ბატონ ნუგზარი არის ერთ თხენზე ამხედრებული რაიმე რომ ის ამავდროულად ბატონ ნუგზარს კონკრეტული კითხვა არ არსებობს მე უთხარი საფრთხეები ბატონ ნუგზარ თქვი რომ ჩვენ ამით აშირის ეპარქიაზე დღეს უარი თქვით იმიტომ აბა მეუფე ზენონი ასე ვთქვათ ყველაზე აქტიური და იმიტომ ის არის მანისი ტაშირის ეპარქიის ხელმძღვანელი იმიტომ არის მეუფე განსაკუთრებულად როგორ გადადება საქართველოს არის დმანისის და ინგლისის ეპარქიები დასავლეთ ევროპის ეპარქია და როგორ შეიძლება ეხლა რამე ამ შემთხვევაში მანისი ტაშირი და მას დმანისი ტაშირი დასავლეთ ევროპის გზა არის რა კავშირია ეკლესიებთან აკავშირები სერიოზული და ბატონო გზა ეხლა ბატონ ლევანს ეს არის ძალიან სერიოზული დავა იყო ამ დაძრებთან მიმართებაში იცი თქვენ ეს და ამ დავის შესახებ და ამ გადაწყვეტილებით პრაქტიკულად ჩვენ ყოველგვარი არგუმენტი ჩვენი მხრიდან მოუსმენთ და დავასრულებთ ამაზე ლაპარაკი ამიტომ ეს არგუმენტი შემდეგ ეს მარ
ცოტა? Მე გიქხებით ეს ერთი საკითხი. ეხლა მეორე გითხარით რომ ჩვენ ხვალთუზე გავათანაბრებ სტატუსზე. გასაგებია, ეს როგორ ვარაუდია, როგორ არის ფრებს. მარტივი კითხვა დაუსვი ბატონო გზარს, მარტივი კითხვა დაუსვი. მესამე ყველაზე მთავარი თვითონ ეკლესია ბატონო გზარ მიიჩნევს რომ ეს არის საფრთხე. მე მგონი 20 წამი თავარი პოზიცია გავახატე. თვითონ ეკლესია მიიჩნევს საფრთხეს და თქვენ როგორც ამ ეკლესიის წევრი როგორც თან აღნიშნეთ. მე ეკლესიის უნდა გაითვალისწინოთ ეკლესიის პოზიცია. არ არის მისაღები. ხო ხარ წევრი ამ ეკლესიის და სასურველი იქნება რომ გაგეთვალისწინოთ ხოვნა. ეს არ მიიჩნევს რომ ხოვნა. ხო ეს რას ნიშნავს? ეს რას ნიშნავს? ამიტომ ბატონო გზარ შემიძლია გითხრათ რომ აიქიდან გამომდინარე თქვენ პრინციპში არც ერთ ჩემ კითხვაზე პასუხი არ გაგიციათ. არანაირი პასუხი, იმიტომ რომ სამწუხარო არა გაქვთ ინფორმაცია სად რომ ქვეყანაში რაც ხდება შესაბამისად მე ვიტოვებ უფლებას იმისა რომ თქვა რომ ეს კანონპროექტი აბსოლუტურად მომზადებელი სამწუხაროდ და ნაჩქარევად მიიღეს გასაგებია 20 წამი სამწუხაროდ არგუმენტები ვერ მოვისმინეთ ვერც ერთი ჩვენი კანონი დამყარებული იყო ევროპულ გამოცდილებაზე, რწმენის თავისუფლებაზე, საქართველოს ყველა მოქალაქის უფლებების, მათ შორის კონფესიური უფლებების, რელიგიური უფლებების გათვალისწინებაზე, მიმაჩნია რომ ჩვენი თავარი ლოზუნგი უნდა იყოს ერთიანობა, მართლაც ძალაერთობაშია და ამ ერთობის განსახორციელებლად იღვაწებენ საქართველოში ოდითგანვე ასე იყო ქართველებიც ოსებიც, აფხაზებიც, სომხებიც, სხვები და სხვები და სხვები. ეს არის აღმაშენებელი საკითხი. გასაგებია, კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ქრისტიან დემოკრატების გეგმები ამ საკითხთან დაკავშირებით ცნობილი, ესენი ხელმოწერების შეგროვებას თხოვენ, როგორც მათ დღეს განაცხადეს. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგზაურობდნენ ბიუჯეტ გადაცემაში მონაწილეობა ლევან ვეფხვაძე, ნიგუზარ ციკლაური ჩვენი გადაცემის სტუმრები, ზუსტად 9 საათზე მაესტროს ახალამბებს ირაკლი ჩიხლაძე გაგაცნობთ, 10 საათზე ეს თემა გაგრძელდება პირდაპირ საუბარში და ეკა ბერიძის სტუმარი იქნება ჩართვა ლონდონიდან მეუფე ზელონი. მე ხვალამდე გემშდავები, ნახვამდის.